მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს წრიული ტარო ასეთ საკითხზე. ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. რა უნდა იცოდეთ და რა არიცით? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. თუ დაისმევა 7 შეკითხვა. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება რამდენიმე წუთში, აი ამ ჩვენი წრიული ტაროსაგან. ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. რა უნდა იცოდეთ და რა არიცით ამ ურთიერთობაში? პირველი შეკითხვა თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ამას თქვენ, პირადად თქვენ ამ ურთიერთობაში? ეს გაშლა ეხება ორივეს ქესის წარმომადგენელს, როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. მეორე შეკითხვა: გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა. ნახოთ. ცნობები და ურთიერთმიზიდულობა. მესამე: სიყვარული, სიძლიერე. მეოთხე: მისი გრძნობები, რასაც აჩენს აშკარად, რასაც თქვენს გრძნობთ. მისი გრძნობები, რასაც მალავს, ანუ ფარული გრძნობები, რაც თქვენ არიცით. მეექვსე: ურთიერთობის გაგრძელებას როგორ ხედავს? ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას როგორ ხედავს ტარო? არა, უბრალოდ მეხუთე: მისი ფარული გრძნობები, ვთქვით მეექვსე, კი ბატონო, მეექვსე: ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. და მე7: სამყაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა, აი როგორ ხედავს სამყარო ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს სამყარო ამ ურთიერთობას? ეხლა მე მინდა ერთი დასტა დავამატო, იმიტომ რომ მე დამჭირდება. ეხლა ვე მოვალ. აი, იგივე რედაქციის დასტა, ოღონდაც ჩვეულებრივი. ლოს კარაბეო ესეც. ой, გამევარდა ხელიდან. აი ესე. ხო. ესე იგი, დავიწყოთ პირველიდან. თქვენ ამ ურთიერთობაში ვნახოთ. თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავს ტარო? თქვენ ამ ურთიერთობაში რატომ ხართ ასეთი დარდიანი? ურთიერთობა დაიწყო მშვიდობიანად, მაგრამ ეხლა ხართ დარდიანი, გამოსავალს ეძებთ. სიტუაცია დაძაბულია, სიტუაცია ფიქრიანია. ვერაფერს ვერ შველით ამ სიტუაციას. თითქოს სამყაროს გამდგარია თქვენგან და ხელშეწყობა თითქოს არ ჩანს არსაიდან. აბა ვნახოთ რა ხდება. რა ხდება? აი ამასთან დაკავშირებით მინდა ხოლმე დამატებითი არკანი დავდო. ამისთვის დამჭირდა ეს მეორე დასტა. რა ხდება თქვენ ამ ურთიერთობაში? თქვენ ამ ურთიერთობაში სამყარო რაღაც ბონუსებს გიგზავნით იმისათვის, რომ გაიქარვოთ ეს დარდი და ამ ბონუსებს მალე დაინახავთ თქვენ. მეორე: გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა. გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა. აი, გრძნობები არის, მაგრამ ურთიერთმიზიდულობაში ცოტა რაღაც კითხვის ნიშნებია. რა იქნება, როგორ იქნება? თითქოს საუბრობ მე უკვე წარსულზე, თითქოს რაღაც ეს მოხდა უკვე, ორი ადამიანის ურთიერთობა.
თქვენი ინტუიცია, თქვენი ფიქრები წარსულზე ასე იყავით და დღეს ასე ხართ. Და თქვენ გადაწყვეტილების მიღებასაც ფიქრობთ, თუ უკვე გააკეთეთ ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ რაღაც წარსულშია გადატრიალებული ეს წრიული ტარო. წარსულისკენ არის გადატრიალებული, უკვე გააკეთეთ გადაწყვეტილება, მე მგონი სავარაუდოდ. სავარაუდოდ, აბა ვნახოთ რა გადაწყვეტილება გააკეთეთ. ეს უკავშირდება მამაკაცს. მამაკაცის გაშვებას თქვენი ცხოვრებიდან ნახეთ. ეს ქალბატონების ვარიანტში. ეს არის ქალბატონების ვარიანტში, თუ მაგალითად ქალბატონია ამ სიტუაციაში, მამაკაცს უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან. გადაწყვეტილება არის ასეთი. თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან. ან თვითონ გადის, მე მესმის, ამ შორის დიდი განსხვავება ის გავა თუ თქვენ გავა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს რაღაც ზურგით დგას ეს ადამიანი და მისი განაწყენება რაღაც ვერ არის ხასიათზე, ყოველ შემთხვევაში დამძიმებულია მისი ხასიათი რაღაცას სიტუაციის გარემოებიდან გამომდინარე. რაც შეეხება ახლა თუ მამაკაცისთვის იქნება ეს გაშლა, მაშინ მამაკაცი აკეთებს გადაწყვეტილებას, რომ გავიდეს ამ ურთიერთობიდან. აი რაღაც ასეთი. მეორე, მესამე, სიყვარული სიძლიერე. ნახოთ სიყვარულის ამპლიტუდა, რას როგორი სიძლიერის იყო თუ არის აი აქ ეს გრძნობა თქვენ შორის. აქ არის ესეთი გამოწვევა. გამოწვევა, რაღაცას ვერ უძლებს თქვენი გრძნობა, თქვენი სიყვარული რაღაცას ვერ გაუძლო, ნახეთ. ვერ გაუძლო რაღაცას. ეს არისო სიყვარულის ის დონე თქვენ შორის, რომ თქვენ შეგძლებოდათ რაღაც ბარიერების გადალახვა. არისო იმ დონეზე სიყვარული თქვენ შორის. წარმოიშვა თქვენ შორის რაღაც ესეთი უარყოფითი რაღაცა გრძნობები წამოიწია წინა პლანზე, არაშენასე, არ გითქვამს, არა მეასე, ნუ რაღაცაი სიტყვებით ბრძოლა, შეიძლება ხელშეხებითაც, მაგრამ არ ამგონია, უფრო ინფორმაციულად, უფრო ინფორმაციულად, უფრო აზრობრივად და უფრო გონებით. გონებით. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. აბა მოდით ნახოთ რა სიტყვის დამატებითი დასტა. დამატებითი დასტა. აი აქ ჩანს ძალიან აჭრილია მამაკაცი. აჭრილი არსებული სიტუაციის მიმართ. ეს ორივეს ქესე ეხება. მამაკაცი აჭრილია. აჭრილი, რაღაც გაბრაზებული, ნაწყენი და რაღაცა ხმალს იქნევს, უაზროთ და ნუ იცით, არაფრის მომცემი რაღაც. შეიძლებოდა ამ ურთიერთობის დალაგება დიალოგის გზით, მაგრამ არეცადეთ. არეცადეთ. ადვილად გაუშვით ერთმანეთს ხელი. მეოთხე, ეს არის მისი გრძნობები, რასაც აჩენსო. მისი გრძნობები. ისეთ ეს პიროვნება კიდე სადღაც მზად არის. ეს ეხება კიდევ გეუნებით ორივეს ქეს, ქალებსაც და მამაკაცებსაც. მამაკაცი, ამ შემთხვევაში ჩანს მამაკაცი. ქალბატონებისთვის თქვენ ელოდებით ამ მამაკაცისგან კიდევ ნაბიჯის გადმოტკმას. ვინაიდან გახსოვთ მისგან რაღაც სიკეთეები. კიდევ ელოდებით. მაგრამ აბა ვნახოთ რამდენად არის შანსი, რომ მან გადმოდგეს ნაბიჯი. სხვადასხვაგვარად ისიც გაგვირდებათ. ისიც გაგვირდებათ, რას იზამთ, როგორ იზამთ, რას გადაწყვეტთ, მოკლედ გაგვირდებათ ეს პიროვნებაც. თითქოს ერთი ნაბიჯი აქვს იქით, ორი ნაბიჯი უკან. მზად არის, რომ დაბრუნდეს ამ ურთიერთობაში. 4, 5. მისი გასული გრძნობები, აისა, მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. აბა ნახოთ მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. ო, რა არის ეს? მისი ფარული გრძნობები ნამდვილად იყო რაღაც. იცით რა არის? ზოს აი ეს არკანი როცა ამოდის ხოლმე. ჩემი დაკვირვებით და ჩემი გამოცდილებით ეს არის დაკავშირებული პიროვნებასთან, რომელიც ეწევა ან ალკოჰოლზეა, ან ნარკოტიკზე, ან მოსაწევზე დამოკიდებული. ან ფსიქოლოგიურად მისი ფსიქიკა გაუწონასწორებ არამდგრადი. ან ნერვიული, ემოციური, დეპრესიული, ნუ რაღაც აი ესეთი. ან რაღაცით განერვიულებული. ყოველ შემთხვევაში უარყოფითი ემოციები, გესმით? აი ეს არკანი, რომელიც ჩანს მის მხარეს. ეს შეიძლება იყოს ქალბატონი, შეიძლება იყოს მამაკაცი.
თუ მამაკაცი მიყურებს ეხლა, მაშინ ქალბატონია. ქალბატონის მხარე არის ცოტა ესეთი გაურკვეველი და ცოტა ბუნდოვანი, მაგრამ თუ ქალბატონი მიყურებს, მაშინ მამაკაცის მხარეა, უფრო ნარკოტიკები, უფრო მოსაწევი. Ну შეიძლება ქალიც იყოს ნარკოტიკზე შემჩნარი, მაგრამ უფრო ამ შემთხვევაში უფრო მამაკაცზე ხება ეს. რაღაცა ისეთი ბუნდოვანი, რა უნდა თვითონ არ იცის, გაურკვეველი, რაღაც არამყარი, თვითონაც არ აქვს თავისი ცხოვრება აწყობილი და რაღა გასაკვირია, რომ ურთიერთობაშიც ასეთი დაულაგებელი იყოს, მაგისი თქმა მინდოდა. Შემდეგ ვნახოთ, აბა დამატებითი არკანი რას მეტყვის. Оф, აკორგულობა ჩანს, თითქოს აი ეს ადამიანი ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის ვამბობ. აი ეს ადამიანი არის რაღაც გაორებული, ნახეთ, გაორებული. აქ მოიაზრება დასუსტებული გრძნობა, ორგულობა, სხვისკენ გახედვა, ასე ვთქვათ, ღალატი და აი ეს ესეთი რაღაც სიტუაცია. შემდეგ ხუთი, ხო? ეხლა შემდეგ მეექვსე ვნახოთ, ურთიერთობის გაგრძელება. ურთიერთობის გაგრძელება ჩემო კარკო, ჯერ ერთი თავიდანვე ეს ურთიერთობა იყო გართობა. გართობა და დროსტარება. და ამ შემთხვევაში უკვე ეს საერთოდ ამოყირავებულია ეს არკანი. გართობის არკანი, როცა არცერთ აღარ გინდათ გართობა. ეს უკვე აღარ არის გართობა. ეს არის უკვე გასერიოზულებული რაღაც უსიამოვნება, რომელიც ძალიან ცოტა იყო სერიოზული სახე მიიღო და უფრო არის იცით რისკენ, რომ დასრულდეს, რაღაც დასასრულისკენ მიდის თითქოს ყველაფერი. მაგრამ ეს პიროვნება თან დროდადრო გიხსენებთ თქვენ და გაგვირდებათ კიდევ ვაც. თუ თქვენ ერთმანეთისკენ ნაბიჯს გადადგავთ, სავარაუდოდ მოხდება თქვენი შერიგება. და ბოლოს, სამყაროს თვალით დანახული ეს ურთიერთობა. სამყაროს თვალით დანახული ეს ურთიერთობა. სამყაროს თვალით დანახული ეს ურთიერთობა, ეს ამოვიდა მე-12 არკანი, დაყირავებული კაცი, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ესეთ ნაირად. ესე იგი, არც ერთი მხარე რომ ართმობთ პოზიციებს, ორივეს მიგაჩნიათ საკუთარი თავი მართალი. მართალი ხართ და მორჩა. ისიც ფიქრობს და თქვენც ფიქრობთ. არ შეგიძლიათ რომ გააცნობიეროთ, არ შეგიძლიათ რომ გადააფასოთ რაღაც რაღაცეები, იქნებ შეცდომა დაუშვით. იქნებ რაღაცა ვერ იყო ისეთი კარგი სასურველი ნაბიჯი, რომ აი ესე აღმოჩნდით ორივე. რაღაც არ ცდილობთ ამას. უფრო როგორ გულგრილად უყურებთ, იცით ამ სიტუაციას, გულგრილად. და თქვენ გირჩევნიათ რომ ხელის ჩაქნევით, რაც არის, არის. აი, როცა ასე ფიქრობს ადამიანი, ერთიც და მეორე მხარეც, ის უკვე იქვეა დამთავრებული ის ურთიერთობა. ეხლა ნახეთ რა ხდება. შეიძლება ეს მე რაც გითხარით, შეიძლება ეს უკვე მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ან შეიძლება ეხლა მიმდინარეობს ეს პროცესი. ვიღაცები მიხვდებით, რომ თქვენზე იყოს ინფორმაცია. ვიღაცები იფიქრებენ, რომ რა აბსურდია. Ну, გასაგებია, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ, მე ერთი და ეს იყო საერთო გაშლა. ზოგადი გაშლა თქვენთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, უფრო ზუსტი, უფრო ნამდვილი ინდივიდუალური ინფორმაციის მისაღებად. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. დამიმესიჯეთ და ეს ყველაფერი თითოეული ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ტექსტი. გადახედეთ, ნახეთ ტელეფონის ნომერიც და ის აპლიკაციებიც. Skype-ის მისამართით წერია და Messenger-ის, Facebook-ის მისამართით წერია იქ. ხო, და ისა რა ქვია, რაც ამბობდი. და მინდა რომ, ну, ასეთნაირად დასრულდა ახლა ჩვენი ეს ჩვენი დღევანდელი ზოგადი გაშლა და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობა. ბედნიერი მომავალი ქონოდეთ და ორმხრივი სიყვარული ქონოდეთ. თვისფარულობა თქვენ, მომავალ შეხვედრამდე.